ოჯახობანას მეორე სეზონი დაიწყო. ზადვართ არჩილ სოლოღაშვილი პარიზის დისნეილენდის საგზურის მოსაგებად და თუნასირ ბილაძეს და კობა შემოქმედელს ოჯახებით იწვევს. გადატოვებულ სიზმრებს ვეფერებოდი ეგარი ჩვენი გაცნობის საღამოა და ესრემლებით სამაოა ოჯახობანა გასართობი შოუ ყველა თაობისთვის. ვირას 12 საათსა და 30 წუთზე. აი ესეთი მომზადებული ოჯახები არიან მოსულები რა. შეთანავა გუსტავი ორზე. ოჯახები გამარჯვებისთვის ერთიანდება. ოჯახობანა შოუ ყველა თაობისთვის.